ეს არის, ხო, ეს არის ეს ხევსურული. აქედან შეხედავთ. აქედან არა, აქედანაც უყურებ. აი ესენი არიან ისეთი პაიკები თრიულური. ფანტასტიკური. სასწაული ჭადრაკია. ამას ყველას მუსიკა დაადონათინა. სოციალურ საჯარო ისინი რო ტრიალებენ მუსიკის ქვეშ. ისეთი კაი სანახავია. სასწაულია. მაგრამ ეს სამაია როცა ზუსტად. ზუსტად შეგვიზა. აი ზუსტად უნიკალურია. ხედარი ხედარია სასწაული. ცხენი. არა, ცხენი ქართულად ისა ჭადრაკი როგორც ვხედავთ ხოლმე ცხენი შეგვიძლია ქალბატონო ნონა, აი ქართული სამოსი, ქართული ფოლკლორი, ქართული აი ეს რაღაცა იდენტობა ყველაფერზე რო მორგებულია, ჭადრაკიდან დაწყებული, არ ვიცი, ყველაფერზე. თან თქვენი ოჯახი, როგორ შემქმენითო ქალბატონი ნინო რო ყვება სამი ფრესკა ავიღეთო და ეს სამაია გავაგე მანამდე არ იყო არა, ეს რამდენი ცეკვა შექმნეს დღეს რო კლასიკა გონიათ და ტრადიციული გადი ხო ეგ? რა სასწაულია რა. ამას რო უყურებ, სასწაულია. მე გამოიწვია ულამაზესი. ეს სწორედ ეს ვინ შეასრულა ეს რა კომპანიამ? ესე იგი, ერთ-ერთი კომპანია, რომელთანაც მე ვთანამშრომლობ და სწორედ ფოტოები მივაწოდე და მე თვითონ ვერ შევასრულებდი, მაგრამ თითოეული ილეთი, ჩაცმულობა, ყველაფერი ჩემი, ესე ვთქვათ, იდეით არის შესრულებული. და ეს არის ესეთი განსაკუთრებული ჭადრაკი, კი, განსაკუთრებული, აი 82 ცალი გამოვა მარტო. განსაკუთრებული არის ჩვენი სიამაყე ქალბატონი არა, კიდევ ნონა. ვეფხის ყავსანი, ვეფხის ყავსანი ჯერ ვეფხის ყავსანსაც გაჩვენებთ, წამობრძანდით, აგერ არის. გადმოტანილია თავაქარაშვილის თავა ქარაშვილის და საიდან მოვიდა იდეა? საიდან? რო ჩამოვედი 70 წელს მსოფლიო ჩემპიონი, იმ დღეებში ნიკო კეცხოველმა, აკადემიკოსმა მისთვის ძვირფასი სპირო ძვირი ჭადრაკი გამომიგზავნა. ვერ ყიდულობდა თურმე ამ მეგობრებმა უძაგეს. მეგობრებმა უხიდეს და აჩუქეს. მაჩუქ ეს ჭადრაკი რო გამომიგზავნა და შიგნით იყო ფიცრები ჩადებული და ეწერა ისტორიულად ჭადრაკზე ვეფხის ყავსანი.